კარგი, მან დამელოდე, მალე ვიქნები. კარგი, დროებით. ადანა, 337 გააჩერე. ჯანდაბა. ადანა, 337 მანქანა გააჩერე. ბრალდებულს მეყვები, მოქალაქე ჩემს ბრძანებას არ ემორჩილება. არ დაჭერა მჭირდება. Acil takviye istiyorum. გადმოდი მანქანიდან. მანქანიდან გადმოდი. Ulan hadi neredesin? მოდი აქ. მიდი, დააწეკი. სად დადიხარ? ძმაო, ვცდილობდი რაც შეიძლება მალე მოსულიყავი. კი არ უნდა ეცადო, უნდა მოხვიდე. კიდევ კაი, თორემ დამიჭერდნენ. აღარ განმეორდება. ბარიშ, რა მოხდა, პრობლემაა? არა, კიდევ ცოტა და იქნებოდა. რა შეასაქმე, რა გააკეთე? ეს გუშინდელი მანქანაა? ო, ძმაო. აქამდე იგივე ნომრებით არის? ძმაო, ნომერი? მეტი ასეთი აღარ იქნება. ახალბედაა, ნერვიულობს. რა ნერვიულობა, თქვენ რა ავადმყოფები ხართ, დაგვიჭერენ. კარგი ძმაო, ყველაფერს მოვაგვარებ. ბიჭებს დაუძახებ და გავერკვევით. ხომ ერთვა, ყურადღებით იყავით, დაგვიჭერენ. ხო, ყველაფერს გადავწყვეტ, არ იღელვა, დაისვენე. პოლიციელს, რომელიც მოგზდევდა, იცნობ? ვიცნობ ძმაო, ჩვენ სეზოში დაიბადა და გაიზარდა. ეს ადგილი იცის? იცის, მაგრამ ფიქრობს, რომ აქ მანქანებს არემონტებენ. კარგი, ჯერ თვალებს შენ უმოხდები, კარგი? ფრთხილად იყავი. არ იფიქრო, რომ ეს შენი ეზოა და გარკვევას შეძლებ. კარგი ძმაო. უფრო ყურადღებით. კარგი ძმაო. კარგი ძმაო, ღმერთ მაქნას. რას აკეთებ მამის დედას, რას აკეთებ, თვალები გაახილე, გაიღვიძე. მეტი აღარ დაგიცავ, ჭკუაზე მოდი. ბიჭებს დაურეკე, მოვიდნენ. მანქანას მივხედოთ. კარგი. მის მინედაქალო პოლიციელების წვეულებაზე იმ ჯემილთან ერთად წახვა? არ ვიცი, ჯერ ვფიქრობ. რას ფიქრობ? ჯემილს ბავშვობიდან უყვარხარ. თუ მასთან ერთად წახვალ, ხვალ ხელის სათხოვნელად მოვა, ინახავ. აბა კი. რა აბა კი? მერე იტყვი რომ მართალი ვიყავი. ნუ თუ ბარეში არ გიყვარს. ეს რა შუაშია? სიყვარულს ვერ გაექცევი. გაიწიე, არ დაგწვა. თითქოს ვერ ხედავდე როგორ უყურებ. თითქოს ვერ ხედავ მზერით როგორ აგდებ. თვალებით კი დარჩენას თხოვ. ღმერთო, ღმერთო, უარყავი, ჩემგან ვერ დამალავ. დეიდა, მხოლოდ ერთის მოცემა შემეძლია, აი აიღეთ. შვილო, ორი მომეცი. არა, დეიდა, მხოლოდ ერთის მოცემა შემეძლია. მან ხომ ბევრია. დეიდა, სულ მოგცემდით, მაგრამ მერე გაბრაზდებიან. მხოლოდ ერთის მოცემა შემეძლია. მეორე შვილი შვილს მეცემ. დეიდა, დამიჯერე მხოლოდ ერთი. მოგასრავათ. შეიძლება ერთი ცალი. გამომართვი დეიდა. მადლობა შვილო. შენ რა მithვალთვალებ? ო. ანუ არა. თულაი მითხრა რომ აქ ხარ და მეც მოვედი. რას აკეთებ, შეიძლება რომ ვილაპარაკოთ? არ შეიძლება, ვერ ხედავ, მუშაობ. კარგი, მორიგეობის ბოლომდე აქ ვიქნები. კეთილი იყოს. შეიძლება ავიღო. აიღეთ რა თქმა უნდა, მადლობა. ერთი წუთი დადექი, მალე მოვალ. რაზე ვილაპარაკეთ? რაზე ვილაპარაკეთ მეთქი? დავქორწინდებით. ეს არ იცი? გაგიჟდი? კიდევ ბავშვი გვეყოლება, გოგონა. შენ დაგემსგავსება. შენაირი თვალები ექნება. ამის დრო არ არის, მორჩი. არა, ჩვენი ისტორია მხოლოდ ახლა იწყება. გისმენ ჯემილ. საღამოს? კი, მოვდივარ, კარგი. შეხვედრამდე. კიდევ არის რამე? არა. დედა, მამა სპორტულებში ჩვენ სახლში რას აკეთებს? შვილო, ეს რა სიტყვებია, რას ნიშნავს, რას აკეთებს? არ იცი, რას ლაპარაკობ? ის ხომ აქ არის? ბატონი ფიქრი, ჩვენი სტუმარია. ყურადღებას ნუ მიაქცევთ. ასეთ ასაკში ხდება ხოლმე. ასეთი ორი წყვილი მყავს, ამიტომ ვიცი. დედა, გეკითხები, ეს ადამიანი ჩვენ სახლში რას აკეთებს? შვილო, გუშინ ამაზე ხომ ველაპარაკეთ? მოგიყევი. ფიქრი დამეხმარება, მისი ხელშეწყობით ამ სახლიდან გავალ. ეს ექიმებმა და აბებმა ვერ მოახერხეს. ფიქრობ, რომ ეს შეძლებს? ასე ნუ უწოდებ. მაპატიეთ თუ შეიძლება. ბატონი ფიქრი ადამიანებს ცვლის. ასე არ არის? ცხოვრებისეული გამოცდილება აქვს, ბევრი რამ უნახავს. მისი მჯერა. კარგი დედა. როცა მამა მოვა, რას იზამ? როცა საკუთარ სახლში მის სპორტულებში გამოწყობილ კაცს დაინახავს. ნუ თუ ბატონი ჰაშმი უცხოა. ესეც სავსეა. ყველა სპეციალურად არის სავსე. არა. შენ რა სხვა საქმე არ გაქვს? მაქვს, მაგრამ ახლა შენ ხარ ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე. შენთან ლაპარაკი არ დამიმთავრებია. კი, აბა. ჩვენ სახლზე მოგიყვები. ჩვენ სახლზე? ო, შენ, მე და ჩვენი პატარა გოგონა. პატარა, მაგრამ ძალიან საყვარელი. ნახე. სახლისთვის ყველაფერი შენ შეარჩიე. ანუ ყველაფერი შენი გემოვნებით, ყველაფერი ძალიან ლამაზია. ჩვენი ქალიშვილის ოთახი ვარდისფერია, ნათელი, მზის სხივებით სავსე, თბილი სახლი. არაფერს იტყვი? ფილის. ფილის. საით. სიკეთეა, საით აპირებ? ხომ გითხე საქმეები მქონდა თუ არა? უკაცრავად ერთი თუ შეიძლება. მგზავრობა უფასო არ არის, 2 ლირა. ხო, დამოვიწყდა. უკაცრავად ჩავფიქრდი, შეგიძლიათ გადააწოდოთ. ეს აიღეთ. რაზე გავჩერდით? ბოდიში ძმაო, ხომ ვერ გადააწვდი? მივაწვდი ძმაო, ინებეთ. ბატონო, ესეც გადააწოდეთ. ღმერთო, ღმერთო, მივაწვდი, გთხოვთ. იცოდე ეს ბოლოა. ვერაფრით დავილაპარაკეთ. ან სამარშრუტო მოვა, ან ფულს მაწვდიან, ან ვინმე დარეკავს. ამ დროს ვინ დაგიეგა? ჯემილმა. კარგი? რა? კარგი, არაფერი არ არის. საღამოს გეგმები გააქვს ჯემილთან ერთად, სადმე ხომ არ მიდიხარ? შუქნიშანთან შეიძლება ჩავიდე. შენ რა უკვე ჩადიხარ, მოვედით? კი, მაგრამ მივედი იქ, სადაც მინდოდა. ეტყობა შენ არ მესულხარ. არ მესულვარ. პატარა დამხმარე, რას აკეთებ? კიდევ რა უნდა გავაკეთო? როგორ ხარ? წესრიგში ვარ. მე ვმუშაობ, თქვენ სეირნობთ, თქვენი დედაც. ამაზე ვამბობ. რაზე? თუ გინდა ცოტა გავისეირნოთ. სამუშაოს მორჩები და მოდი. თქვენთან რა გავაკეთო? ძმაო, ჩვენ შორის არაფერი არ არის, მხოლოდ გავისეირნებთ. სულ სკოლაში და მაღაზიაში დადიხარ. არასდროს ისვენებ. ძმაო, ბევრი საქმე მაქვს, ვერ მავალ. რას ჩაეხვიე? წამოდი რა უკვე, ღმერთო. რახმეთ, საქმეები როგორ გაქვს? კარგად, თქვენ? მადლობა, მეც კარგად. ჰიკმეტ, დიდი მადლობა, ხალხი ცხრისთვის მოვა, ექიმთან წავალ და მალევე დავბრუნდები. ნუ დაბრუნდები, ყველაფერს მე გავაკეთებ. შენ წადი, დაისვენე. შიგნით მხოლოდ მცირე საქონელი შეიტანე, დანარჩენი ხვალ ერთად გავაკეთოთ. ყველაფერს გავაკეთებ, დაისვენე, საკუთარ თავს მიხედე. ჰიკმეტ, დიდი მადლობა. შენს გარეშე რა უნდა მექნა? მაგვიანდება, გავიქეცი. რა გინდა? საქონელსაც შევიტან, მაღაზიასაც დავკეტავ. იქნებ ღამეც აქ გაათენო. ამ ქალის ქმარი სად არის? საიდან უნდა ვიცოდე, ორი დღე არ ჩანს. რატომ მოვა, როცა შენ ხარ? რას ბუზღუნებ? წადი რა, წარმატებები. მიდი რა, ეს ხომ მამა შენის მაღაზიაა. შეშლელი შეყვარებული. არა, ეს ბიჭი ამ ქალისგან უნდა გადავარჩინო. მოვედი. როგორ ჩაიარა? კარგად. თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. აბა ვნახოთ. დაიკო ეს გამომართვი, სააბაზანოში წაიღე. ერთი შენც გიყიდე. ორი საღება შეგვეძლო, ერთის ყიდვა შენთვის გადავწყვიტე. გოგონა, იცოდი რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო მარკაა. ყვავის და ჩაის ისეთი ლაქები ამოყავს, ყველაფერი ამოყავს. რას ამბობ, ჩვენ სახლში ეს ყველაზე დიდი პრობლემაა. კარგი, მაშინ მე გავიქეცი. სად? ტუფანი მოვა. ო. თულაი, მე ხომ ჯემილთან ერთად მივდივარ პოლიციელების საღამოზე. ვერ მიხედავ? ანუ გადაწყვიტე. რა უნდა მექნა? წასვლა გადავწყვიტე. საკუთარ თავს ასე რატომ ტანჯავს? როგორ გამოცანებით ლაპარაკობ? რატომ ხვდები ადამიანს, რომელიც არ გიყვარს, როცა სხვა გიყვარს? მოემზადები. მოემზადე. ღმერთო, მე და ვარ სიმჭამოს. ეხსე ახლა ხანს დადგა. ცხოველთა სამყარო დაუნდობელია. ბატონო ფიქრი, ჩაი ზუსტად 10 წუთში მზად იქნება. რატომ წუხდებოდეთ? არაფერს, გემრიელად მიირთვით. ჩაი, უკვე გული მერევა, გაბატონო შეიმა. გისმენთ? იქნებ კიდევ ერთი ნაჭერი დაგედოთ. უკვე დავდე. ბატონო ფიქრი არ გააღოთ, ვინ იცის, ყველაფერი შეიძლება იყოს. არავითარ შემთხვევაში არ გააღოთ. ვინ მოვიდა? რახმეთ? მამა? აქ რას აკეთებ? მეჟდეს ხვდები. შენ რას აკეთებ? ვინ მოვიდა? რახმეთ, კეთილი იყოს. მადლობა დეიდა შეიმე. მეჟდესთან ერთად გასერნება მინდოდა. ასეთ დროს ბიჭმა გოგოსთან ერთად ქუჩაში რა უნდა გააკეთოს? მალე დაბრალდება. ო, სწორად ამბობს. მართალია. სუფთა ჰაერით სახლში ისუნთქეთ, ძვირფასებო. ხილიანი ფახლავა გავაკეთე. ისეთი გემრიელია. ჭამეთ და აქ ისუნთქეთ. შიგნით შემოდი. ყველაფერს მომამზადებ. მოდი. მეჟდი. შენი რეპეტიტორი მოვიდა. სხვის სახლში რა გინდა? სახლში რა, მომასვენეთ? სულ ლაყბობთ გაუთავებლად. ერთი რჩება, მეორე ისყებს. აქ კი სიჩუმეა. სიწყნარე, გემრიელი საჭმელი. ო, და ცოლიც ხურდაში, ჩუმად. სალამი. სალამი მეჟდი. მეჟდი, საით? ქუჩაში. მეჟდი ასე არ შეიძლება. წამოდი რახმეთ. ბიჭო, საღამოს 11-ის ნახევრამდე სახლში მოიყვანე და არავითარ შემთხვევაში არ დააგვიანო. თუ არა და შენს თავს დააბრალე. წავედით მეჟდა. დავქორწინდებით, იცი? გაგირდი? ბავშვი გვეყოლება, გოგონა. კი, აბა. და შენ დაგემსგავსება. შენნაირი თვალებით. დაო, ძმა ჩემელი მოვიდა. მოვედი. გამარჯობა ფელის. ლამაზად გამოიყურები. სალამი, მადლობა, წავიდეთ? წავიდეთ. ძალიან არ დავიგვიანებ. საერთოდაც ნუ დააგვიანებ. მიდი გაერთეთ. მადლობა. რა იყო? ამას მალევე გავკეთით, კლიენტი მზად არის. გისმენ ჯემილ. კი, საღამოს მოვალ. კარგი, შეხვედრამდე. კიდევ არის რამე? ბარიშ. ბარიშ. ო, რა შეასაქმე? არა, არაფერი ძმაო. კარგი. მე გავიქეცი. იცოდე საქმე დილისთვის არ გადადოთ, კარგი? ყველაფერი დაამთავრეთ. კარგი, არ იდარდო. აბა, წარმატებები. დედა შენი ქუჩაში რატომ არ გამოდის? ყველაფერი ხომ მარტივია? მამა შენს რაც შეეხება? ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ. შენსავით არა. იმ ჯანს იცნობ? რომელ ჯანს? ჩვენს კლასელს. იმ ლამაზ ბიჭს? ო, ლამაზ. ცოტათი რა იყო? შენს ფოტოებს მუდმივად ალაიქებს. დამაინტერესა, იცნობდი თუ არა? ცოტათი. გასაგებია. რაღაცას გკითხავ. მკითხე. არ გიფიქრია? მათემატიკის შენი ფართო ცოდნით ფული გეშოვა. დამატებით გაკვეთილებს ვატარებ. ამით შეგლოვ. ასე არა. სხვა ადამიანის მაგივრად გამოცდები ჩაგაბარებინა. ეგ როგორ იქნება? ეს მე დამიტოვე, გააკეთებ თუ არა? ძალიან კარგი ფულია. თუ გეშინია რომ გამოგრიცხავენ. არა, სულო ჩემო, რისი უნდა მეშინოდეს? ანუ თანახმა ხარ? კარგი, თანახმა ვარ, მაგრამ ერთი სურვილი მაქვს. კლასში არ ზუყავთ. მინდა რომ ის ჰიკმეტს დავაკავშირო. მოსწონს. თქვი დაივიწყეო. არა, არ დაივიწყო. შეახვედრე, კარგი? კარგი, გავაკეთებ. ოღონდ ეს ჩვენი ჰიკმეტი ცოტა მორიდებული ბიჭია. შეუმჩნევლად გააკეთე. ჩემო ცხოვრება, საყვარელო. ფელისი მოვიდეს და მეც მოვალ. მაშინ შენ მოდი. კარგი, კარგი. შხაპი მიიღე, დასაძინებლად დაწექი. მოვალ, არ იღებო. სულო, ჩემო, მეც მიყვარხარ. კოცნი, დროებით. გაკოცე, გაკოცე. არას მიყურებ. დაუთულაი. შეყვარებული იყო რას ნიშნავს? გაიზარდა და ასეთ კითხვებს სვამს. კარგი. შეიყვარო. მაგალითად, ძმა ტუფანი, მე ვუყვარვარ, მე კი ის მიყვარს, ასე რომ იფიქრე. არგი, მაგრამ ამ დროს რა ხდება? რა ხდება, როცა გიყვარდება? როცა გიყვარდება, სული ადგილზე ვერ ჩერდება. თვალს ვერ აშორებ. სულ ღევალ, გაინტერესებს სად არის. ვისთან ერთად არის. რას აკეთებს? სულ მასზე ფიქრობ. თავიდან ვერ ამოიგდებ. რაზე ფიქრობ? არაფერზე. ხომ არა, მოიწყენე. არა. სახლში უკვე დაბრუნდი? არა, რა შეესაქმე? დიდი მადლობა რომ მოხვედი ფელის. შენი წყალობით დღესასწაულზე მარტო არ წავსულვარ. რა? მადლობა რომ მარტო არ გამიშე. არაფერი არ მომხდარა, შენზე ვღელავდი. ნაპატი, ჩემს გამო ადრე ვბრუნდებით. ბავშვებზე ვფიქრობ. არა, არა. ჩემთვის ესეც საკმარისია. სადარდებელი არაფერია, წესრიგში ვარ. ძილინებისა. ძილინებისა. ჯემილ, დიდი მადლობა. ველის. რაღაცას გეტყვი. ძალიან მომწონ ხარ. ეგრევე ნუ არაფერს იტყვი. უბრალოდ ჩათვალე, რომ ეს არ მithქვამს. და ივიწყე. ბოდიში, არასწორად მოიქეცი. კარგი, ღამე მშვიდობის. ჯანდაბა, ჯანდაბა. ჯანდაბა, ეს ღა გვაკლდა. 40 წლის განმავლობაში პირველად გამათის გარეშე შხაპის მიღება მინდა. წყალი კი არ არის. დალო, წყალი არ არის. იმიტომ რომ გამორთეს. რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ, სკოლაში დაიბანთ. მიდი, ყველა გააღვიძე. Uyandır herkes söyle okulda. დილა მშვიდობის. საით? ტუალეტში. დალო, წყალი არ არის. სკოლაში ისე წახვალთ. და ფიქრდი რა იქნება ყველა რომ ტუალეტში შევიდეს. მიდი, ჩაიცვი. შენ საით? ეზოში. დანაშაულთან ნუ დამაკავშირებ. აბა რა გავაკეთო? მამას უთხარი რა გავაკეთოთ, გადაიხადოს. ფეკო, ადექი. მიდი იქით. ღმერთი იყოს იმათი კმაყოფილი, ვინც ეს აპარატი მოიგონა. იმის მაგივრად რომ დილიდან ამ მჟავე სახეებს უყურო, მოვდივარ ბარათს ვდებ და ფულს ვხსნი და ეგ ფული წამოვიდეს. რა ურას ამბობს? ბარათი მომეცი. რა ხდება? ბარათი მომეცი, ბარათი მომეცი, მომეცი. ბანკომატს რას ურტყავ? ამიტომ რუშველი ჩაიყვაპა. ბანკში მიდი. მართლა? რა თქმა უნდა, კლიენტი არ ხარ? ეს აპარატი ვინ გააკეთა? ჩემი ბარათი. ბარათი მომეცით, მოგვიანდება. ბატონო, ვადა გაუვიდა, ვერ მოგცემთ, ამასთან ბარათი თქვენ სახელზე არ არის. დედა ჩემის ბარათია. საწყალი ავადმყოფია. სახლში მელოდება, პენსია უნდა მიუტანო. მოვიდეს და თავად აიღოს. გეუბნები რომ ავად არის, ავად. ცხოვრებისთვის იბრძვის, კვდება, რატომ არ გესმით? აქ როგორ უნდა მოვიდეს? სამწუხაროდ ბარათის წაღება მხოლოდ პატრონს შეუძლია. გეუბნები რომ კვდება, რაზე მელაპარაკებით? სამწუხაროდ ვერ დაგეხმარებით. რადგან ვადა გავიდა ახალს რატომ არ აკეთებთ? მოხუც ქალს დამნაშავედ ეთვლით? ევროკავშირში რომ მეცხოვრა ყველას გიჩილებდით და ჩემს ფულს წავიღებდი. გამიშვით, ადამიანობა გამოამჟღავნე. იცით მე ვინ ვარ? 15.65 გამოცდაზე მის მაგივრად გახვალ. ჯენ კუთსანი. მინიმუმ 80 ქულა აიღე, გამოცდა 10 წუთში იწყება. იმ ბიჭის პასპორტი. თუ რამეა აჩვენებ. კლასში 60 ბავშვია, ბოლოში დაჯექი, არავინ რომ არ შეგამჩნიოს. რახმეთ. არ გააკეთო თუ გეშინია. არა, რატომ უნდა მეშინოდეს? ფული მომეცი. გამომართვი. 100 ლირა? 150 იყო, მაგრამ 50 მიავიღე. რა მაგარი ხარ? მერე ჯენს ბლანკს დაუბრუნებ. კარგი, მევცემთ. არზუს ელაპარაკე? კი, მალე მაღაზიაში ერთად წავალთ, არ იღელო, ეს საქმე ჩემზეა. კარგი, მე მალე დავბრუნდები, დროებით. გაშეშდა. ისმეთ რას აკეთებ? წადი, თვალებს გაიფუჭებ. აქ ითამაშე. აი ასე. დიდი მადლობა თულაი, შენ რომ არა? არაფერია გოგონა. ჩვენ წყალი ხომ გვაქვს? შეავსებ როცა დაგემთავრდება. მთავარია ტოფანმა არ გაიგოს. უთხარი როცა ჩეკი მოვა გადავიხდი. ნუ სულელობ, ჯემელზე მომიყევი. რომელ ჯემელზე? უკვე ყველაფერი გითხარი. ხო, მოსწონ ხარ და სულ ეს არის? ძალიანაც არ გამკვირვებია, რა თქმა უნდა, ასეც უნდა ყოფილიყო, როცა ბიჭს საბაბს აძლევ. თულაი, რა თულაი? ხომ ხედავ როგორ უყურებ? მამა ჩემი საბერძნეთში დატოვა და გავიწყდა? მამა შენი ამას იმსახურებს. ბიჭმა ყველაფერი შენს გამო გააკეთა. სიყვარულის მიმართ პატივისცემა გამოხატე. არა სიყვარული, არ მინდა. რაც გინდა ის გააკეთე. სამსახურში წავედი. წარმატებული მუშაობა. იქნებ ჩვენ ვითამაშოთ. მოდის. საინტერესოა რა დარჩა. გისმენთ. ზელიხა უჩევსო, მის სახელზე ბარათია. აქ ასეთი არ ცხოვრობს. მაგრამ აქ მისამართი წერია. დიდი ხანია იზმიტში ცხოვრობს. ბანკში დატოვებთ, ნებისმიერ დროს მოვიდეს და წაიღოს. კარგი, მადლობა. დეი და ზელიხა აქ რა შუაშია. რა ამბავია, ზარი არ ჩერდება. ბარიშ? გამარჯობა. სალამი. მოდი გამოვიცნობ. გზად საქმეები გქონდა და გადაწყვიტე შემოგიარა. ზუსტად, ამ გზით მოვდიოდი, შენ მოვიარე. უნდა გამეგო რას აკეთებ? საქმეები როგორ გაქვს? აბა? გუშინდელმა საღამო როგორ შეიარა? კარგად. როგორ კარგად? ყველაფერი კარგად იყო? კარგად. ცოტა მოვიწყინე. სახლში ადრე დავბრუნდი. მოიწყინე არა? ასეა. მოიწყინა. ადრე მოხვედი? კარგი, მაშინ მე წავალ. საქმეები მაქვს. არ დავაგვიანებ. კარგი. მოგწყინდა არა? მაშინ წავალ. შენ მიდი, სახლში შედი. დაო. რაო ძამიკო? ეგ როგორ ბიჭს უყვარ ვარ? კი, წინა წლიდან. კარგი რა. სინამდვილეში სასიამოვნო ბიჭია. რა თქმა უნდა სასიამოვნოა. რადგან წინა წლიდან ვუყვარ ვარ, მაშინ რატომ არ მელაპარაკება? მის ძმას ველაპარაკე, ცხვენია. საწყალი. წამოდი. გამარჯობა, გამარჯობა. ჰიკმათ, საქმეები როგორ გაქვს? კარგად მეზდი, შენ? ნახე, ჩემი დექალი არზო. ო, სკოლიდან ვისწავლ. გამარჯობა. იცნობ, რა თქმა უნდა, რას ვკითხულობ? გამარჯობა. გამარჯობა. ჰიკმეტ, სამუშაოს მერე საღამოს რას აკეთებ? სახლში მივდივარ. იქნებ საღამოს გაგვესეირნა. რელსებზე მივდივართ, წამოდი თუ გინდა. რელსებზე? რა სისულელეა? რას ამბობ, გეპატიჟებით? კარგი, მოვალ. მაგარია, მაშინ საღამოს შევხვდებით. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. ასე ჩაი, ტომატის პასტა, ბრინჯი, პური, კარტოფილი, ხახვი, ვაშლი. ქალბატონო შეიმა, ლუტი ხომ არ ჩავწეროთ? კი, ჩავწერე, საუცხოა. ჩავწერე. ბატონო ფიქრი, როგორ ფიქრობთ, მაღაზიაში წასვლას შევძლებ? რა თქმა უნდა წახვალ, მაღაზია ხომ აქვეა. ღმერთმა ინებოს. ანტისეპტიკს ავიღებ. დედა. მოხვედე შვილო. კეთილი იყოს. სად მიდიხარ? ისე მაღაზიაში. შენ? ო, მაღაზიაში? დარწმუნებული ხარ? კი, ბატონ ფიქრის მადლით ყველაფერი გამომივა. ამის გაკეთება წლებია ვერ ახერხებ. მისი მადლით კი გააკეთებ? არ მინდა თავი შევიქო, მაგრამ ასეთ საქმეებში მე შეუდარებელი ვარ. ქალბატონ შეიმას გზა მივეცი, ანუ რჩევა. დამთანხმდა. მადლობა მას. საუცხოოა. როცა ქუჩაში გახვალ, ბატონ ფიქრის მისია დასრულდება და ალბათ წავა. ომასია. ქალბატონო შეიმა, ვიფიქრე იქნებ არ გვეჩქარა. ცოტა კიდევ მოვიცადოთ. არა. წავალ. ქუჩაში ბევრი ხალხია, ხმაური, საცობები. რა თქმა უნდა, თქვენ შეძლებთ. რა თქმა უნდა, ქუჩა ვერ დამამარცხებს. ხდება რომ გასვლისას ხანდახან მეც მეშინია. შევძლებ. წავალ. კარი იქ არის. მივდივარ. კარი. კარი თქვა. კარი გავაღე. დედა ყველაფერმა გაიარა, სახლში ვართ. სახლში. დამშვიდი დედა, სახლში ვართ. მშვიდად. არ შემიძლია. ვერ შევძელი ბატონო ფიქრი. რომ არ ცდიდება. არა უშავს ქალბატონო შეიმა, არა უშავს. წამალი მოგიტანო? არა უშავს. დღეს თუ არა, ხვალ მაინც შეძლებთ. ხვალ თუ არა, როდისმე. თუ არ გამოვა, არა უშავს. რა პრობლემაა? ჩემო ჯეკი, მაღაზიაში მე თვითონ წავალ. მე წავალ, დედას მარტო ნუ დატოვებ. სია დაგავიწყდა. ო, ვიცი. ეს ავღელ დედა ამიტომ. აბა, შეხვედრამდე, გავიქეცი. რაც არ უნდა იყოს. ისეთი ადამიანები რომ არა, როგორიც ბატონი ფიქრია, მისი დახმარებით შევძლებ. შევძლებ. კარგად დაიბანე. დაო, ეს რა არის? ჯობდა შუქი გამოერთოთ, უწყლო ცხოვრება ძნელია. მეც ასე მგონია. დავიბანე. გაიმშრალე საყვარელო. არ ასაკეთებ. დაო, ისმენთ და ჯეკი. ინტერნეტში წავიკითხე. რომ გონება ჩამორჩენილებს პენსიას აძლევენ. იქნებ ამ სიაში ისიც მოხვდეს. ეს რა სიტყვებია? და ჯეკი ფიქრეთ. დაეცემი და ჯეკი. რას აკეთებ? რას აკეთებ? რა დაკითხვებია? როცა მინდა მაშინ მოვალ. ეს ხომ ჩემი სახლია. ჩემი სახლი. წყალი გამოგვირთეს, უნდა გადავიხადოთ. რას აკეთებ? რას აკეთებ? რატომ მიგაქვს? რა იყო? მე არ ვიყიდე? წაღება შემიძლია. ჩვენი ფულით იყიდე. ვერაფერი გასალეთ. როგორ შეიძლება ფული ჩემსაზე და სხვისაზე გაყო? რას აკეთებ? მეგობარმა რომელმაც საცხოვრებლად შემიშვა, სურსაც ვაძრავ. დატოვე, ნუ მიგაქვს. გეყოფა, დატოვე. მამა, დატოვე. ესეც მიგაქვს? დატოვე. კარგი, დაიტოვე. შენ რა ავადმყოფი ხარ? რას აკეთებ? დატოვე მეთქი. გეყოფა რა? დატოვე მეთქი. მომშორდი. მოშორდი აქედან. გაუშვი. ეგეც შენ. ეგეც შენ? გითხარი გაგეშვა. ნუ წელავ. რა სჩადი? წყლის ფული არ გადაგიხდია, გადაკეტეს. სურსათი მიგაქვს, რა სჩადი? მომისმინე. ბანკიდან ბარათს მოიტანენ და როგორც კი მოიტანენ, მაშინვე გამოართვი, კარგი? და მერე გამაგებინე. დეიდა ზელიხას ბარათი? უკვე მოიტანეს? მოიტანეს. მერე რატომ არ მეუბნები? წადი, მიდი, მოიტანე. გავიქცევი, წავუღებ. დეიდა ზელიხას ბარათი ჩვენთან რატომ მოაქვთ? რა განსხვავებაა? მიდი მოიტანე, მე მეუტან. მისი პენსია გამოგაქვს. მე კი სულ ვფიქრობდი კაფეში საჭმელ ფულს საჩოულობდი. ო, რა თქმა უნდა ვიღებ. მე ხომ მისი ნათესავი ვარ, ღმერთო. ბარათი მომცა, მასზე პენსია ირიცხება. პენსიას ვხსნი და ბოლო თეთრამდე მას ვაძლევ. კეთილ საქმეს ვაკეთებ. სად არის ბარათი? მომიცი. სად არის ბარათი, ჩქარა? ბოლო თეთრამდე აძლევ? ვაძლევ. მითხარი და წავიღებ, არ ვალოდინებ, სად არის ბარათი? დავაბრუნე. რა? ბარათი დავაბრუნე. შენ ქათმის ტვინი გაქვს. ასეთ შესაძლებლობას ხელიდან უშვებ. რატომ არ გამოართვი? რატომ? ბარათი ჩვენი არ არის. აღება არ შეგვიძლია. დეიდა ზელიხა ბანკიდან თვითონ წაიღებს. გისმენთ. რა? რა თქმა უნდა. ახლავე მოვალ. კარგი. შეხვედრამდე. რაშია საქმე? სამუშაო გამოჩნდა, ატელიეში მივდივარ. სანამ პატრონი არ არის, ისმეთი თულაისთან წაიყვანე. თულაი არ არის. მართლა? მასაჟზეა? ვინ მიხედავს? მე მივხედავ. ფიქმეტ, შენც უყურე. მე საკუთარ თავს ვოვლი. მე ნუ მიყურებთ. კარგი. ტელეფონს შენ დაგიტოვებ. მაცივარზე ატელიეს ნომერია ნებახადი. თუ რამეა დამირეკე. კარგი. დროებით დაიგო. შენ კი ჭკუით იყავე, კარგი? კარგი. არ იცელქო. გეყოფა უკვე, ვერ გაიგეთ ამ რა თქვა. შენ ნუ ერევი. რას აკეთებს? ბატონო, ვერ მოგცემთ, არ გესმით? სანამ ბარათს არ მივიღებ, არსად არ წავალ. მოხუცებული ქალი, სახლში პენსიას ელოდება, რთულ მდგომარეობაშია. მომესმინეთ, იძულებული ვიქნებით დაცვას დაუძახო. დაუძახეთ, მერე რა? მე მაინც არ წავალ. მითითებულ მისამართზე გააგზავნეს. ჩემი იდიოტი ქალიშვილი. მაპატიეთ, ქალიშვილი მყავს. სამწუხაროდ თავი არ უმუშავებს. საერთოდ არ იცის ბარათი რა არის. ამიტომ უკან გააგზავნა. არა და აქვე ცხოვრობს. დაძახება შეეძლო. თავი არ იმუშავებს უბრალოდ. ანუ დეიდა მოვა და წაიღებს? ქალბატონო, დეიდა დაეცა და კუდუსუნი გაიტეხა. წევს, როგორ ადგება? აქ როგორ უნდა მოვიდეს? ვერ ხვდები რატომ არ გესმით? არ შეუძლია. მაშინ ასე გავაკეთებთ. რამდენიმე დღეში ჩემი კოლეგები მოვლენ. სახლებში ივლიან. მათ ამ მისამართზე გავუშვებ. მისამართზე? მითითებულზე. და ღმერთი იყოს თქვენი თქმაყოფილი. და ყველა სურვილი აგისრულოთ. მორჩა. ბარათს ხელწერილით მივცემთ. ღმერთმა დაგიფაროთ. საქმეები როგორ არის? აქ რას აკეთებ? საღამოს ლუდით გაგიმასპინძლდებით. ესეც ასე. ეს საქმე მოგვარებულია, თვითონ მოიტანენ. დეიდა ზელიხა სად უნდა ვიპოვო? ნეტევრისი მეშინია. Yine kasıyorsun. დაო. Kiraz. ქერას? Barış ben. ბარიში ვარ. ვინ? ბარიში. შენი და სახლშია? არ არის. Kiraz sen iyi misin? ფერას რა ხდება? კარგად ხარ? რა ხდება? Filiz. ფელისი, ჩემი და არ არის. Kiraz. ფერას. İyi misin? გოგონი კარგად ხარ? კარგად ვარ. რატომ დირის? სახლში კვერცხი გქონდა, მაგრამ დამივარდა. მასთან წავალ. მოიცადე, მოიცადე. ხომ კარგად ხარ, მითხარი? სახლში კვერცხი გქონდა და სამუშაოდ წავიდა. მინდოდა ის მათისთვის კვერცხი გამაკეთებინა, იმიტომ რომ შიერია, მე კი გავტეხე. სხვა რამე გავაკეთე, ამას შეიშვე. მოდი აქ, მოდი. მეტი არაფერი არ არის. წამოდი, პირი მოვიბანოთ. არ შეიძლება. რატომ? წყალი არ არის. Şöyle yapalım. მოკლედ ასე გავაკეთოთ. Ben yemek საჭმელად მედივარ. ფელისთან ამიტომ მოვედი. კომპანიას არ გამიწევთ? არ შეიძლება. რატომ? გაგვებრაზდება. არა, არ გაბრაზდება. ფულს მერე გამოვართმევ. უთხრათ რომ ასე ისმეც მომოდა, კარგი? Tamam mı? წამოდით. არ იტიროთ. წამოდი გაემზადეთ. ძალიან გემრიელია. შეგერგოთ. მეც კარგად ვარ. ხორცი მოგეწონათ? მოეწონა. დიდი მადლობა ძმაო ბარიშ. დას ვატყვი რომ ჩვენი ბურგერების გადაიხადოს და ფული მოგცეს. ეს რა შუაშია? ხომ გითხარით ყველაფერს მომაგვარებთ, თქვენ ჯამეთ. Sen ye. Kiraz bu. ქერას, წყალი როდის გამორთეს? ცოტა ხნის წინ. მამას უნდა გადაეხადა, მაგრამ არ გადაუხდია. გასაგებია. Bak bakalım. შემოვხედე. Yer misin? კიდევ შეჯამ? რა თქმა უნდა, შეჯამ. დიდი მადლობა ბარიშ. არაფერს. მოდი სახლამდე მივიყვან. Eve kadar ben taşıyayım istiyorum. ქერას, ქუჩაში რას აკეთებთ? Sakin. დაწყნარდი. მხოლოდ ვჯამეთ. Sadece. დაო ძმა ბარიშმა ბურგერები გვიყიდა. რა? შემთხვევით კვერცხი დამივარდა და გამიტყდა. რძეც დამექცა. ამ დროს ძმა ბარიში მოვიდა. რა უნდა გამაკეთებინა? ისმეთი ტიროდა, იმიტომ რომ შიოდა. რას გეუბნებოდით? სხვისი ნაყიდის საჭმელი არ ჭამოთ. 1 საათით გავედი და უკვე დავბრუნდი. 1 საათი ვეღარ მოითმინეთ? ქუჩაში რას აკეთებთ? დო, გამომყევით. ისმეთი აიყვანე და სახლში. ძმა ბარიშზე ნუ გაბრაზდები, ძალიან გთხოვ. ქერას ნუ ღარ ლაპარაკობ. სახლში. Hadi bakalım. მიდი დიდო ბიჭო, წადით. Gidiyorsunuz. სახლში მიდი. Eve. სახლში. მათთვის საჭმლის ყიდვას როგორ ბედავ? Bu kadar kız. რატომ ბრაზობ? უბრალოდ ვჯამეთ. ისინი ჩემი და-ძმები არიან. არავის ნაყიდი არ ჭირდებათ. ველის ახლა სულელობ. რამდენი დახარჯე? Yani ne kadar საჭმელი რამდენი უნდა ღირდეს? რამდენი ღირდა? ფელის, ძმება თუ თვლი, მოსულელობ ძალიან გთხოვ. აიღე. ფელის, ფელის. ilk önce sağ. პირველ რიგში დაწყნარდი, მხოლოდ ვჯამეთ. კარგი? მეტი არაფერი. Tamam mı? კარგი? 1 საათი გავედი. მათი მარტო დატოვება გგონია მინდა? სად გაიჭედა? მაღაზიიდან ახლა გამოვიდა, მალე მოვა. კარგი ადამიანი ხსენებაზე მოდის. საქმეები როგორ არის მეჟდი? კარგად. შენ როგორ ხარ? კარგად, შენ? კარგად. რომელი საათია? გავიქეცი. მოიცა საით? სახლში. ბევრი საქმეა. თქვენ კი ისაუბრეთ. ლიანდაგებისკენ წავიდეთ. ლიანდაგებისკენ? წავიდეთ. რას აკეთებ? ეს რას ნიშნავს? არზუ, არასწორად გამიგე. მე რა შენ? არ ვიცი. ჰიკმეტ არ მოგწონვარ? რა? საიდან მოიტანე? ასე როგორ? ძმასთან არ გელაპარაკია? მეჟდის უთხრა. გებიძები არზუ, ასეთი რამ არ ყოფილა. ალბათ იხუმრეს. იხუმრეს? შენ რა დამცინი? არა, როგორ შეიძლება? არ დაგცინი. დაცინვას გაჩვენებ. არა, არზუ, ჩემი ბრალი არ არის. საკუთარ თავს დასცინე, იდიოტო. არზუ. მახინჯი. რაჰმეტ. რაჰმეტ. ფეკო, შუაზღვისპირეთის მცენარეები. ფეკო, შუაზღვისპირეთის მცენარეები. ნუ მიყურებ ყაყაჩო. ნუ ურტყამ არ ესმის. ყაყაჩო, შეეშვი. ეს დაწერე. იქამდე დაწერ, სანამ არ გაიგებ. ღმერთო ჩემო. ქერა, აქ რატომ ზიხარ? ჩვენთან წამოდი. ნაჭყუბრები ვართ? იმიტომ რომ ბარიშს უყვირე? რადგან ძმა ბარიშის ნახვა ასეთი ცუდია, მაშინ რატომ დაუმეგობრდი? დაიკო, ასე არ არის. აბა როგორ არის? გვეხმარება. უკეთესი იქნებოდა ისმეთი შიმშილისგან მომკვდარიყო. ნუ აზვიადებ. არ ვაზვიადებ. რადგან ასეთი ცხოვრება გვაქვს, პირველად გამოჩნდა ის, ვინც გვეხმარება. ეს რა ცუდია? ავღელდი, როცა ქუჩაში დაგინახეთ, მეგონა სახლში იყავით. დაო, ძმა ბარიში კარგი კაცია. თუ ქუჩაში გახვალთ, გამაგებინე, კარგი? კარგი. ისევ ნაწყენები ვართ? ნაწყენი ხარ? ისე? კარგი, შევრიგდით. რას აკეთებ? რა ხდება? დაო, შენ ნუ ერევი. რას აკეთებ? რა ხდება? შენ რა არზუს მერიგებ? არზუ ვინ არის? ნუ ერევი მეთქი. ო, გირიგებ. იმიტომ რომ თანატოლებთან იმეგობრო. ეს რას ნიშნავს, მოყევი? მოიცადე დაო, მოიცა. გითხარი, ნუ მიძროვი მეთქი, ჩემ საქმეებში ნუ ერევი. ეს რა იყო? მოზარდია და ეგ არის. მომიყევი რა ხდება? არ ვიცი დაო. მომეცი. მაშ ასე როგორი მცენარეულობაა? ყაყაჩო, ხომ გიპასუხა? ყაყაჩო. ჯერ საქონელზე გადაიხადოს. ნაღდი მოიტანოს და საქონელს მერე წაიღებს. რა თქმა უნდა მართალი ვარ. დროებით. რამდენი დარჩა სამუშაო? ცოტა დარჩა. კარგი, მაშინ გავიქეცი. კარგი. მსუბუქი მუშაობა. მადლობა. ახლა გავჩერდები. მეგობარო. გისმენთ პოლიციელო? ვერ მიცანი? ფელისის ნათესავი არ ხარ? ხო, გამახსენდა. ფიქრის გამო პოლიციაში მოხვედით. რა ქვია? ბარიში. დაჯექი მიგიყვანთ. არა, არ შეგაწუხებთ. უბრალოდ მივდივარ. ასეთ დროს აღება თუ აქ. შეჩვეული არ ხარ, დაჯექი. კარგი. ამ დროს საიდან მოდიხარ? ფელისისგან? როგორ? თქვი ფელისთან იყავი მეთქი? არა. საქმე მქონდა, ამიტომაც მოვედი. ასეთ დროს აქ მოივლე. ქუჩის ეს მხარე უსაფრთხო არ არის. ფელისის ნათესავი დედის მხრიდან ხარ? ხო, დედის. უბრალოდ ფიქრის ნათესავებს ყველას ვიცნობ. შენ არ მინახი ხარ? სტამბოლიდან ახლა ხანს შემოვედი. გასაგებია. შენ? ფელის საიდან იცნობ? დიდი ხანია ვიცნობ. მართლა? რა თქმა უნდა, ბავშვობიდან. ძალიან ახლობლები ხართ, არა? თქვენ შესახებ არასდროს უთქვამს, ამიტომაც ვიკითხე. როგორ არ უთქვამს? ხო, აქ არ ვცხოვრობ, მაგრამ ფელის ხშირად ველაპარაკები. ყველაფერს მეყვება ხოლმე. ყველაფერს, რაც მნიშვნელოვანია. მე აქ შემოვალ. აქვე ტაქსოპარკია. დროს აღარ დაგაკარგვინებთ. კარგი, შენ იცი. აქ ალბათ კარგია. დიახ, კარგია, მადლობა. ბარიშ, ყურადღებით იყავი. არ იღელოთ. კარგი მორიგეობა. ბატონო ფიქრი, ეს ვიპოვე. ყველაფერი სუფთაა. ოთხჯერ გავრეცხე. რა კარგი ხართ. ვინ იცის იმ ხალხს რა უბედურება შეიძლებოდა მოსვლოდა. ამას შეხედეთ. აი ესეც არის. შეიძლება. მგონი მოერგება. უნდა ნახოთ. საცოდავი ქალი ძონძებში დადის. ტირო და გვითინებდა. ვიფიქრე რომ ვალდებული ვარ დავეხმარო. Ağlıyordu. Dedim ki Fikri sen bu kadına mutlaka yardım etmelisin. რა კარგი ადამიანი ხართ. სხვა თავს გაწევდა. მაგრამ ეს ჩემი ადამიანურობა ყოველთვის ხელს მიშლიდა. სწორად უნდა დაალაგდეს. თავსაბურავი ხომ არ გაქვთ? იმ ქალს თავი შიშველი ჰქონდა. ღმერთმა კნას და არ გაიყინოს. გავათბოთ. კარგად მოგეფიქრებიათ. ახლავე მოგიტანთ. ო, ესაა. ქერას, კაკაო რძით გავაკეთე. შხაპის შემდეგ ძალიან კარგი იქნება. გამომართვი. დიდი მადლობა. მადლობა. შენ რომ არა ბავშვები აყროლდებოდნენ. რას ამბობ? ფიქრედი, ჩემი კაცი შხაპის გავს ხომ არ აიღებდა. ტუფანი გაღიზიანებულია. არა, გავაფრთხილე. მიდი, მოყევი ბურგერებზე. ჩემი არ ყოფნისას ბარიშმა ბავშვებს ბურგერები უყიდა. ძალიან გამრიელები. მერე? ეს ყველაფერია. ანუ ეგ როგორ? ამდენი იმიტომ იჩხუბე, რომ ბურგერები უყიდა? ხო. ღმერთო, ამაში ისეთი რა იყო? ბიჭმა ბურგერებზე უბრალოდ ჯიბიდან ფული ამოიღო და აჭამა. ჩემებს სხვისი ფული არ სჭირდებათ, თუ მოინდომებენ მე ვუყიდი. უყიდი. თუ ფული გექნება, აუცილებლად უყიდი. ფელის მისმინე. ამდენი წელია გიცნობ. მაგრამ შენი არ მესმის დაქალო. ზედმეტად ამაყი ხარ. ასეთი რატომ ხარ დაქალო? რა შეცდომა დაუშვა? ისეთი რა გააკეთა? ასე ნუ გააკეთებს. მე ვთხოვე თუ რა, ნუ გააკეთებს. ქერას. შენი და არანორმალურია, ეს იცი არა? ვიცი. ეს აქ არის. კარგი, სახლში წადი. ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ. წინ. ახლა ნახავ ჩემი აგდება როგორია. ჰიკმეტი სად არის? სად არის? ვაჩვენებ ჩემი დისყენენება როგორ უნდა. ერთი წუთი რა ხდება? რა გნებავთ? ვინ ხარ? ერთი წუთით მე არ ზურს ძმა ვარ, მოდი აქ. აქ მოდი ნაზირალა, მოდი აქ. გაჩერდი, მოდი აქ, მოდი. აქ მოდი ნაზირალა. მოდი აქ, სად გაიქცევი ბიჭო? მოდი აქ, სად გამექცევი? საქმეები როგორ არის? 25 წუთი და 30 წამი. ყველა დავალება შეასრულე? ეს რა დავალებებია? კიდევ რომ მოეცათ, იმათაც გავაკეთებდი. საერთოდ კიდევ ვიღაცებს უნდათ გამოცდის ჩაბარება და ველაპარაკები. მისმინე, ბანდა არ გავხდეთ. ეს არზუს ძმა არ არის? ის არის. შენი ნაძირალა ძმა არზუსა ეკიდა. გადაეცი მოკლავ. თუ ვნახავ მოკლავ. რას ნიშნავს აეკიდა? კერავდა. ყველაფერი არასწორად გაგიგია. ჰიკმეტს გულშიც კი არ გაუვლია. რადგან მას ვერ პოულობ, შენთან გავერკვიოთ. ძალიან გვინდა ვინმე ვცემოთ. ნუ სულ ლელავთ. გაიწია. შენი არზუ ჰიკმეტს არ დაკავშირებია. მას კი ცილს წამებს. რას ამბობ? ნუ აკეთებთ, ნუ აკეთებთ. წამოდი საყვარელო, წამოდი. ისმეთ. ძმა ტუფანის შხაპის გელი ხომ არ გამოგიყენებია? არა დაუფიცავ, საპანი დავიბანე. ოჯახ. თულაი. გახსოვს, ჯემილთან შეხვედრისთვის კოსმეტიკა მომეცი, არ გამომიყენებია, მოდი წაიღე. მერე წავიღებ. სათამაშოდ აქცევენ, წამოდი წაიღე. ყველაზე მნიშვნელოვანია წვრილი ხმით ილაპარაკო. თუ ბავშვებს მოატყუებ, მაშინ ბანკირსაც მოატყუებ. კარგი ძმაო, გავაკეთებ. მისმინე, რას გააკეთებ? ხმას დაუწიე. გამარჯობათ ბავშვებო, როგორ ხართ? დედა ზელიხა ვარ. ხელზე მაკოცეთ? აბა მიდი გაიმეორე. სალამი ბავშვებო, როგორ ხართ? ხმას დაუწიე. აი ასე. სალამი ბავშვებო. მიდი? სალამი ბავშვებო. მიდი. დეიდა თქვენი ზელიხა ვარ. ხელზე მაკოცეთ, მიდი, რაც შეიძლება ხმადაბლა. მიდი? სალამი ბავშვებო, დეიდა ზელიხა ვარ, მიცანით? ეს რა არის? ღმერთო ჩემო. ეს რა არის? ჩემი შვილები მოვიდნენ, ჩემი შვილები. სალამი ბავშვებო, დეიდა თქვენი ზელიხა ვარ, მიცანით? ხელზე მაკოცეთ. ეს კიდევ რა არის? დეიდა თქვენია ზელიხა. ხელზე აკოცეთ, მიდით. ძმაო ფიქრი, რა დეიდა ეს ბიძია, ნუ გვატყუებ. შვილო, შენ რა გახსოვს? 7 წელს იყავი, ძალიან პატარა. Sen en son gördüğünde 7 yaşındaydın. Bu kadarcıktın ya. დეიდა ზელიხას ფეხები იმაზე თმიანია, ვიდრე შენი. საინტერესოა კიდევ რა ჩაიფიქრე. Bacak, ფეხები, çorap, წინდები, წინდები. bol çorap. ამ საკითხს წინდები მოაგვარავს. ქალის წინდებს არ ჩავიცვამ. აბა ხმა დააწვრილე. Merhaba Filiz. სალამი ფელის. სალამი ჯემენ. მაპატია ძალიან ბევრი საქმე მაქვს. Yok çok ბევრ დროს არ წაგართმევ, ვერ ველაპარაკეთ. konuşamadık. Arabada olan მოდი სვიხდი რაც მანქანაში იყო, მაპატიე, ავღელდი. Yanıma yenik düştüm herhalde. არა, პატიებას რაზე ითხოვ? Bir de anneme კარგი, senden დედას უთხარი შენ შესახებ, იცის. Seni zaten ხვალ მანტებს გააკეთებს. მინდა რომ მოხვიდე. Bir görmek istedi. Filiz de gelsin dedi. კი, მაგრამ ბევრი საქმე მაქვს. ალბათ იცი რომ ვერ მოვალ. Filiz ფელის, lütfen. გთხოვ. Bak beni დიდი ხანია მიცნობ. Benden sana ზიანს არ zarar მოგაყენებ. gelmez biliyorsun bunu. მოხუც ქალს უარს ნუ ეტყვი. Yaşlı kadını. ის ძალიან აღელვებულია. მთელი დღეა მხოლოდ ამას მეკითხება. კარგი. დაგირეკა. Tamam görüşürüz. კარგი, შევხვდებით. რახმეთ. რაშია საქმე? ჩვეულებრივ ასაკის გათვალისწინებით ცხვირის ძვლების მოტეხილობა ხდება. მაგრამ შენ არაფერი დაგმართია. ჯანმრთელი ხარ. მადლობა ღმერთს. ეს ვინ გცემა? რა? ბიჭო, შენ გეკითხები, ასე ვინ გცემა? შტერთ სამაშო? ახლა მეგცემ. საიდან უნდა ვიცოდე? ქვედა ქუჩიდან ვიღაც იდიოტებმა. ქვედა? ძმა ქამილს ქალის წინდებს რატომ აცმევ? Sen ne biçim ჩუმად რას ლაპარაკობ? მამაკაცი არ არის. ეს დეიდა შენი ზელიხაა. დეიდა ზელიხა? ამ სახლის პატრონი? მოდი აქ. Gel öpeyim. დეიდა ზელიხას ხელზე აკოცე, მოდი. დეიდა შენი ზელიხა ვარ, ხელზე მაკოცე შვილო. ვიცი, ძმა ქამილია, პარკში ათენებს და ათენებს, არ ვაკოცებ. რას ლაპარაკობ? ქამილ შენ ხარ? ეს დეიდა ზელიხაა. საიდან უნდა გახსოვდეს? ძალიან პატარა იყავი, როცა პირველად ნახე. ლაპარაკის კი არ იცოდე. Konuşmayı bile bilmiyordun sen. მომისმინე. ახლავე მოგვახსენე რა ჩაიფიქრე. Tamam be. ჩუმად, ჩუმად. კარგი, გაიხადე, გაიხადე. Keyfim ეს სიამოვნებისთვის არ არის. yarın sabah ხვალ ბანკიდან მოვლენ, ბარათს პირადად გადასცემენ, იმისთვის რომ უკან დაბრუნდეს. პრობლემებს შენ ქმნი და ანგარიში ჩაბარებას ითხოვ. Hem başıma iş açıyorsun hem de hesap soruyorsun ya. ქალი მათთან მიიყვანე. რა? Daha იზმიტში წავიდე, ქალი აქ შემოიყვანო? როგორ არ გეცოდება? Değil mi ya? შენ სისულელეებს ვასწორებ. Cezasını o mu çekecek? მორჩა. Tamam işte. ამ ყველაფერს ქამილი მოაგვარებს. ძმა ტუფანს თხოვ. თავისი მანქანით წავა და აქ ჩამოიყვანს. რა თქმა უნდა დაურეკე და კითხე. მორჩა, მორჩა, მოიცადეთ, მორჩა. არა, იქ აღარ ცხოვრობს. აბა სად ცხოვრობს? მთის კუბოში. რა? მოკვდა. Mortingen. გისამძიმრებთ. მოკვდა? მოკვდა. Sen niye bu kadar რატომ გაგიკვირდა? საერთოდ არ იცნობდი. Zeliha'yı hiç tanımadın ki. კარგი, ახლა ვეღარც გავიცნობ. უხ, თქვენი, ნუ მაცობებთ. ისედაც ვგლოვობ. Yastayım. რატომ როდის მოკვდა? 12 sene. 12 წლის უკან. რა? ბოდიში. ქალმა ყველა თავისი დაქალი შეკრიბა და დღესასწაული მოაწყო. რაში დასჭირდა? 70 წლისაა. İhtiyar kadınsın. როცა ყველა წავიდა, далაგება დაიწყო და გულის შეტევა დაემართა. O arada kalbi sıkışmasa mı? Alayım size. დედა, წესრიგში ხართ? Daha iyi gelecek. ეს დალიეთ, მიდი სწრაფად. Bir geldim ki. სახლში მოვედი. იატაკზე წევს გარდაცვლილი. Allah. ღმერთო, ეს რა არის? ნუ თუ ამის დალევა შეიძლებოდა. Ana. Ben size hiç არასდროს მომიყოლია. რატომ? Siz üzülün. იმიტომ რომ არ გედარდათ. Ben neler çektim. იცით ამას რატომ ვაკეთებდი? ვერ ვიჯერებ. O benim her ჩემთვის ყველაფერი იყო. bu kadar ძალიან პატარა ვიყავი. მე ხომ მან გამზარდა. ანუ ამდენი წელია მის პენსიას ვღებულობთ? მის სახლში? ეს დანაშაულია. ანდერძი არ დაუტოვებია? არა, ანდერძი არ არის. სიკვდილი ყველას მიეწევა. ასე რომ ეს ყველაფერი ჩვენია. Miras helaldir bizde. Değil mi? ასე არ არის? მისი სიკვდილი ყველას დაუმალე. Ya sen bu მორჩი რა. ეს ხვალინდელ დღეზე ერთგვარი გასასვლელია. კიდევ რა გასასვლელი, მე რა დანაშაულის თანამონაწილე ვარ, ამის შესახებ ბანკს ვეტყვი. Tamam tamam. კარგი, უთხარი. და თვეში 600 ლირას დაკარგავ. მერე მოვლენ და სახლს დაათვალიერებენ. სახლი მაზეა გაფორმებული და წაიღებენ. ნუ თუ ეს გვჭირდება. არა, რა თქმა უნდა, მიდი განაცხადე. საერთოდ ყველაფერი შენ შეჭამე, ამის შესახებ ახლა ხანს გავიგეთ. კარგი, ახლა შენც იცი. Eğer o 600 თუ ის არ იქნება, წყალს როგორ ჩართავ? მიდი, წადი და უთხარი. მეგობრებო, იდეა გამიჩნდა. რა იდეა? მოიხსენი რა. თულა იშვილო, კეთილი იყოს. ესენი ვინ არიან? მადლობა ბიძია ხასან, ჩემი ოჯახია, ჩემი ოჯახი მოვიყვანე. შესანიშნავია. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. იქ ბევრი დეიდაა, აირჩიეთ რომელიც მოგეწონებათ. მოდი უარი ვთქვათ. გეპიცები სამსახურს დაკარგავ. მე დავკარგავ? ამ კვირაში სამჯერ მოვდივარ. დღეს წავიყვან, ხვალ დავაბრუნებ, ვერც კი შეამჩნევენ. Kimse çakozlamaz bunu ayol. Hiç kimse. Ay bunlar da საცოდავი ხალხია, რას ვაკეთებთ? ne yapıyoruz biz? Ay başladı. ისევ ბუზღუნებ? Konuşmaya. Gel bakayım buraya. მოდი იქ. ელეს, წყლის ფულს თუ არ გადავიხდით, ყველანი ავყარორდებით, მერე მთელი ქუჩა შეიკრიბება და გაგვაგდებენ. ზუსტად. Bak şimdi. შეხედე. Hüsniye Hanım. იქ ქალბატონი ავად არის. ნებისმიერ მომენტში შეიძლება მოკვდეს. Şu beyaz var. თეთრები რომაცვია. Nuriye Hanım. ქალბატონი ნურიემი ყოველ ორ საათში წამლები უნდა დალიოს. ზედმეტი საზრუნავია. სონა ის ხომ გველია. ნამდვილი გველი, მასთან არაფერი გვესაქმება. აი ასმა კი პირველი ნომერი კანდიდატია. Yokluğu çok belli olur. დო, ეს მომეწონა. გეჩუმდი. არას აკეთებ. İnsan შენ რა ნივთებს ირჩევ? Ben bunu beğendim. ეს მომეწონა ასე ნუ ამბობ. Konuşma. Senin შენი კლასელის დედა ავადმყოფობდა. რა ავადმყოფობაა? ალცგეიმერი? ხო, ალცგეიმერი. ამის გამოყენება შეიძლება. როცა დავბერდები, აქ არ დამტოვოთ. არავითარ შემთხვევაში. არ იდარდო, ჯერ ჩვენ დაგვასაფლავებ. დო, თულაი. აქ ნახეთ. ოჩახ, ალცგეიმერი ჭირს, საერთოდ რაზე ვფიქრობდი? დეიდა ზელეხასაც გავს. კარგი, მივდივარ. არსად არ წახვალ. არ იცი რას გიზამენ რომ დაგიჭირონ. Tamam bak. სახლამდე მიგაცილებ, კარგი? მიგიყვან, ამავე დროს მომეხმარები. Ya tamam. არავინ არ არის. გავალ და მოვალ. Gideceğim. Hikmet. ჰიკმეტ, ძალიან გთხოვ. Bir dinle. კარგი. მიდი. ჰიკმეტ, დაიმალე. ის არ ამზადა სად არის? შიშით ვერ გამოდის, არა? შენ გეკითხები, ჰიკმეტი სად არის? არ ვიცი, მაღაზიაში არ მოსულა. გადაეცი რომ მაინც ვიპოვე. ჰიკმეტ, თავი დავაღწიეთ, შეგიძლია გამოხვიდე. ეს რა უბედურებაა? თარგვივით ვიმალები. დაიმალები, ვერაფერს აუხსნი, არ მოგისმენენ, ეგრევე გცემენ. Dinlemeden saldırırlar insanın üstüne. შენთან რა პრობლემა აქვთ? მის დას ხვდები? Bu kadar olay. არავის არ ხვდები. საიდან მოიცოდე? ამ დღეებში მაღაზიაში მოვიდა სასიამოვნო გოგოა. Onun kardeşi. ვიფიქრე, რომ თქვენ შორის რაღაც არის. Ben de aranızda bir şey var diye düşündüm. Yok aramızda არაფერი არ არის და არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მე სხვა მიყვარს. Ben başkasını მანქანა გააჩერე. Durdursana. გამიჩერე, ფეხით წავალ. Bırakırım ben უკვე მოგიყვანე. Yok gerek yok. არ არის საჭირო. ფეხით გავევლი. მოდი, შემოდი დეიდა. ეს ჩანთა. მოდი, შემოდი, ფეხსაცმელები გაიხადე. აი ასე, შემოდი. შემობრძანდი დეიდა კეთილი იყოს. Gel halam gel gel. მოდი, მობრძანდი. შემოდი. ღმერთო ჩემო, რა შეესაქმე, რა იყო? ყველაფერი ძველებურად არის. ყველაფერი თავის ადგილზეა. არაფერი არ შეცვლილა. ყველაფერი ისეა, როგორც იყო. რა თქმა უნდა, დეიდა, როცა წახვედი, არაფერი შეგვეცვლია, ყველაფერი ისევეა. შეხედეთ, უმკლავდება. შენით ვამაყობ. შენ ნამდვილად ჩემი ქალიშვილი ხარ. დეიდა, წამოდე, შენი ნივთები ჩვენს ოთახში შევიტანოთ. კარგი პატარა, მერე გემრიელ საჭმელს მოგიმზადებთ. Halam burası. დეიდა, შენი ოთახი იქ არის. Şu fatura ასე ნუ გეხარია, ქვითრით ეგრევე გადავიხდით. მერე კი მისი სიკვდილის შესახებ ვიტყვი. para sana yardım. ეს ფული შენი არ არის, გასაგებია? ის ფიქრობს, რომ ჩვენი დეიდა არა, ასეა? ო, ასეა. ძალიან მაგარია. წამოდი, დეიდა, წამოდი. ასე, აბა, ადექით. დეიდა თქვენი მოდის. ტელეფონით ფოტო გადაგვიღე. Sırası mı şimdi? ამის დროა, აქ ეს რა შუაშია. სწორად ამბობს. Şimdi თუ დეიდა თქვენთან ერთად ამ სახლში ცხოვრობს, ნუ თუ ფოტოები არ იქნებოდა. ben birkaç tane ამიტომ გადაგიღებთ. ვალ დავბეჭდავ, ხალხის მოსვლამდე დავაყენებთ. Hadi gel. კარგი. აქეთ მოდი, დაჯექი, მოდი. მოდი, ჩემოჯექით. Geç. დეიდა, გენატრებოდი არა? მომენატრე. მოსანახულებლად არ მოდიხარ. ბევრს სწავლობ, მაგრამ გვირდები ამიერიდან მოგინახულებთ. ჩუმად. ჩემო ძვირფასო დეიდა. მოდი დროზე ფოტოს ვიღებთ. რა ხდება? სულ ფიქრობდი ვიღაც გვაკლდა. მოდი ჩემოჯექი. რა გჭირს ძმაო? შენ საცემრად იყვნენ და მე მცემეს. რას ამბობ? შენს მაგივრად მივიღე. გავსწორდით. ყველგან გეძებენ და არ დაწყნარდებიან. ამ საქმეს მოვაგვარებ. Rahmet sus რახმეთ გაჩუმდი. Hadi çekiyorum. აბა ვიღებ. Yaklaş. ახლოს მედით. სულ თქვა მიჭერს. აბა, დაიშალეთ. ბანკის თანამშრომლების მოსვლამდე არ შეიძლება. დაიშალეთ. დააგდე. ახლავე დააგდე. დაიწვავ. ეს ჩემი სახლის სამზარეულოა? მაგარია. თუ ცოღლოტებო ნადიმი მოაწყეთ არა? ალბათ სიხარულისგან. მამა დაბრუნდა, ხომ ასეა? დღეს სასწაულობთ, არა? ნახე, ყიყლიყოები მოამზადა. დეიდა მენატრებოდი, ჩემო დეიდა. ამ სახლში შენს ძმისშვილს არავინ არ აფასებს. Kıymet veren yok ha. ჩაიცვი უკვე, მალე მოვლენ. ნორმალურად ჭამა არ შეიძლება, მოვიდნენ, აქ მოიცდიან. Gelecekleri var, görecekleri de var ya. Beklesinler. ჰიკმეტი არავის უნახავს? არა. ნახე, დეიდამ პური შეგვიწვა. კარგად გამოიყურება. ერთი ნაჭერი ავიღე, გავრბივარ. მოიცა ისა უზმე. საქმე მაქვს. ძმაო. ძმა ჰიკმეტი დანით წავიდა. სად? დღეს ტუალეტში ლაპარაკობდა, ვიღაცასთან ეჩხუბებს. და სად? ბურაქის სახლთან, ძმაო. ძმაო, რა იყო? შეიძლება მეც წამოვიდე. ნუ სულ ელო ბაკიჯექი. დასაც არაფერი უთხრა. Hadi ya, hadi მოდი, ya. მოდი უკვე, დაჯექი. მორჩით უკვე. ყველა ერთად დავსხდეთ და ვისაუსმოთ. Olur, birlikte kalkar masa. ახლა ოჯახში უფროსი ყავს. Bir tane de aile büyüğümüz var orada ya. ეს ადამიანი ვინ არის შვილო? მამა, Hala vallahi დეიდა ახლა მეწყინა. bir tane შენი ძმისშვილი ვარ და როგორ ვერ მეცნობ. სიბერე შვილო. რა სიბერე? ჯერ ისევ ქორფა ხარ, ქორფა. აი ნახავ. ბანკის ამ საქმეს მოვაგვარებთ და ბარათს მივიღებთ. მერე კი საქმროს მოგიზებნი. ბიჭები რიგში უნდა ჩავაყენო. მამა, რა იყო? შეხედე, ეცინება. ესე იგი მოეწონა. ნუ გეშინია. აქ რას აკეთებ? ვცემენ და არ მინდა მარტო გირტყან. კამპანიის გასაწევად მოვედი. ისედაც მოგხვდა, ნუ ერევი, თვითონ მოვაგვარებ. ნუ თუ ამ საქმეში არ ზუმი არ ჩავრიე. ესე იგი დავიმსახურე. აბა მითხარ ერთი რა გეგმა გაქვს? გეგმა არა მაქვს. ანუ გუშინ ბურახს ტელეფონით ველაპარაკე. მითხრა რომ აქ დამეცადა, ხო და მეც ველოდები. შენ რა იდიოტი ხარ? მისი მეგობრები მოვლენ. მერე რა ვქნა? მირტყამ სანამ არ მომკლავენ ძმაო. რას ვიზამ? ხდალებით რამდენ ხანს ვიმალო? მოვიდნენ ვიჩხუბებთ და ეგ არის. კარგი, მაშინ დანა რაში გჭირდება? მოდი ამ მეგობარს გამოგართმევ. სიფათში საკადრისად მივიღებთ და საქმეს მორჩება. ეს რა არის? რას მეუბნები? ნუ თუ არ გითხარით, რომ კრედიტში აყვანილი მანქანებისთვის ხელი არ გეხლოთ. მაგრამ მისი ყიდვა უნდათ, არ ვყიდი. გითხარი მათი მანქანა აგიყვანათ. იმათი ვინც კლუბებში ზის და ფულებს ფანტავს და არა ესეთები. მანქანა უკან წაიყვანე. კარგი, მართალი ხარ, ამ საღამოს წავიყვანთ, არ იღელვა. საბურავი მიაყენე, საღამოს წავიყვანთ. გაიგე რა მოხდა? რაზე ამბობ? ჰიკმეტი ხომ გასავს? რომელიც მაღაზიაში მუშაობს, ხო? ბურაკმა უნდა სცემოს. რატომ? მის დას კი არ ავდა თურმე. ბურაკმა გაიგო. დღეს ჩხუბი იქნება, ბურაკი მაგარია. კარგი დღე არ ელის. სახლი სად არის, იცის? იცის. სად არის მისი სახლი? აღარ მოვლენ, წავიდეთ. სად წავიდეთ? მერე რა სიტყვიან, შეეშინდა და გაიხსნენო. კარგი, ნუ ილაპარაკებენ, მაგრამ არ მოდიან. მალე მოვლენ. სიფათის მესანგრევად მოხვედი არა? გაბედული ბიჭი ყოფილხარ. არ მეგონა თუ მოხვიდოდი. ჯერ უცნობია ვინ მიიღებს. მოდი ბანკო ჩამოვარიგოთ და ეს თემა დავხუროთ. კარგი, დავხუროთ. ბარიშ, შენ არ ჩაერიო. ეს ვინ არის? მოდი იქ, მოდი, სიფაც მიგინგრევ. 3-2-ზე არ შეიძლება. მოდი 3-3-ზე. შენ რა ქვია? ბურაკი. მისმინე ბურაკ. მოდი ეს საქმე იქ დავხუროთ, კარგი? ნუ ღარ გავზელავთ. შევთანხმდით? შევთანხმდით. მოდი აქ, მოდი. მადლობა. კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. ბატონი ფიქრი წავიდა და აღარ დაბრუნებულა. რა მოხდა? რა შეესაქმია, სადრე რატომ მოხვედი? რამე მოხდა? არა დედა, არაფერი ცუდი არ მომხდარა. შვილო, ხომ გეუბნები ქუჩაში ნუ გადიხარ, საჭირო არ იყო. ნახე, სახლში ყველაფერი კარგად გვაქვს, რა შეესაქმე? მთელი ქუჩა იმაზე ლაპარაკობს, რომ ბიძია ფიქრი შემოუშვით. და რაზე ლაპარაკობენ? რაზე? დედა ქრივი ხარ, ისიც ქრივია, არასწორია აქ რომ მოდის. ცუდი განზრახვები არ აქვს. წარმოიდგინე რომ ექიმია. როგორც ექიმი, ჩემს დასახმარებლად მოდის. კარგი დედა, კარგი. ვახშამზე არ მოსულა. არც საუზმეზე. იქნებ რამე დაემართა. მოვა, არ იდარდო. მეჟდი, მისი ნომერი არ გაქვს, იქნებ დაურეკოთ. არა დედა, მისი ნომერი არ მაქვს. როცა მოშივდება, მოვა, არ იდარდო. ფანჯრები ძმრით გაზავებული წყლით გარეცხე. თუ კარბონატით გაწმენთ, ძალიან სუფთები იქნებიან. კარბონატი და წყალი. ძმრით გაზავებული ჩავეწერე. მორჩი, შეიშვი. დეიდა, მოდი სპორტით დავკავდეთ. როცა ვსწავლობდი, მორბენალთა გუნდში ვიყავი. პირველი უნდა ყოფილიყავი, მაგრამ ფეხი დამიცდა და წავიქეცი. დეიდა, არა, ამ სპორტზე არ ვამბობ. სპორტზე ვამბობ, რომელიც ორზეა. რა გვარის და სახელის ხარ? ჩემი გვარია დეიდა ზელიხა. გეკითხები. გვარი და სახელი. შენ რა არ გესმის? მამა. რა იყო? რეპეტიციას გავდივართ. ბანკიდან უცბად რომ მოვიდნენ? უნდა შევრცხვე? თქვი, რასაც მეკეტყვი, გასაგებია? ჩემი სახელია ზელიხა, გვარი უჩასუნი. ჩემი სახელია ზელიხა. გვარი უჩასუნი. არა. არა, მისი დრო უკვე გასულია. 88 წლის ვარ. ახლა 2017 წელია. დავითვალოთ აბა. კერას. გამოითვალე რამდენი იქნება. 100 çıkartsak 1917 1929 გამოდის. უჩასუნი მქვია. 1929 წლის ვარ. არა, ადამიანო, არა. რას ყვირი? წელიო, ამბობს წელიო. მალე მოვლენ ჩვენ, რას ვაკეთებთ? მისმინე დეიდა, ბოლო ჯერ ვამბობ. 88 წლის ხარ. იზმიტში დაიბადე. მამას მუსტაფა ერქვა. დედას ნაზია. შვიდად. რა კარგი, შვიდად, ვერ გაიგე? ვერ ვიხსენებ შვილო. უკვე ძალიან ცუდად ყოფილხარ. კარგი დეიდა, არ გეწყინოს, ნუ ტირი. არ გეწყინოს. არ იტირო, კარგი? დეიდა, წყენა რა საჭიროა? ნუ ტირი. ისინი მალე მოვლენ. მაგრამ ასე განზრახ იქცევა. ეჯექი. ვინ არის შულა? ნუ გეშინია დეიდა, საშიში არაფერია, არავინ არ მოსულა. მორჩა, დაწყნარდი. ძალიან გთხოვ, არაფერში არ შეერიო. კარგი? გამარჯობა, ბანკის თანამშრომელი ვარ. მინდა ზელეხან უჩანსონს ბარათი გადავცე. აქ ასეთი არ ცხოვრობს. მაგრამ სწორი მისამართია. მისამართი შეცვალეთ. სწორი ინფორმაცია არ გაქვთ, აქ ასეთი არავინაა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბანკის ძვირფასო წარმომადგენელო. აიშე დეიდა იყო, სამაგრი ითხოვა. მაგ შენ აიშას. მოდი აბა გავაგრძელოთ. ესე იგი, ზელეხა ქვია გვარად უჩასუნი. 88 წლის ხარ და 1929 წელს დაიბადე. 1929 წელი მქვია. არა. ვერ გაიგე. ისინი სადღა არიან? არ მოვლენ. ეს რას ნიშნავს? არ მოვლენ, გავუშვი. შენ რა ავადმყოფი ხარ? რატომ გაუშვი? ნუ ყვირი, ეშინია. ასე არ უნდა ექცეოდე, მოხუცი და ავადმყოფიო, ვერ ხედავ? ის მოხუცი და ავადმყოფია, შენ კი ბრეყი ხარ. რატომ გაუშვი? იცი რას ლაპარაკობ? რას? შენ სულელურ საქმეებში იზგარიე. მე რა იქ მარტო მივედი? შენ რა ჩემთან ერთად არ ყოფილხარ? წამოვედი მერე, არ ვიცოდი, ასე თუ მოიქცეოდი, ერთი შეხედე. სულ ფულზე ლაპარაკობ და რას აკეთებ? იმას, რასაც ყოველთვის. მართლა? ხო. მაშინ გააგრძელე გაკეთება, რასაც ყოველთვის აკეთებ. აქ მეტი აღარ დავრჩები. შენგან არაფერი არ გამოვა. მორჩა დეიდა, ნუ გეშინია. ღმერთო შენ მიშველე, ნერვიული შეტევა მექნება. შენ ჩემი ქალიშვილი არ ხარ. საავადმყოფოში ნამდვილად დაერიათ. უბრალოდ ხარჯი ხარ, ხარჯი. ამ სახლისთვის მხოლოდ ხარჯი. მადლობა ბარის, ცუდი არ იყო. ჩემს გარეშეც გამუკლავდებოდით. რა იყო? დამბარათი არ მოგცა? წარმატებები ბარის. მადლობა. სახეზე რა დაგემართათ? არაფერი. რა მოგევიდათ? დაო, მერე მოგიყვები. ბარიშთან რა საქმეებია? მოგიყვები. ბარიში ცუდი ბიჭი არ არის. ისევ შევხვდით. ფელის. ბარიშ საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ? არც ისე, ძალიან დავიღალე რა ქენით. მერე მოგიყვები. დეიდა ჩემი, ერთი დღით მოხუცებულთა სახლიდან გამოვიდა, შეიძლება უკან წავიყვანოთ. გასაგებია. ბარიშ მანქანა ხომ მყავს? თულაი. ხო მყავს. რა გავაკეთო, უკან ხომ უნდა დავაბრუნო, ავტობუსით წავიყვანო? მიგვიყვანე ბარიშ რა. რა თქმა უნდა მიგიყვანთ. ძალიან მაგარი ხარ. მიდი. კარგი, მანქანას მოვიყვან. კარგი. მაშინ რა თქმა უნდა ტელევიზორი არ ყოფილა. სიმღერებს რადიოში უსმედით. ყოველთვის რადიოსთან ვიყავი. ველოდებოდი, ამ სიმღერის შესრულებას ველოდებოდი. დაო. დეიდა მოამზადე, უკან წავიყვანთ. დაო, იქნებ დარჩეს. არ შეიძლება. მე ჩანთას ჩავალაგებ. საღამოს რა მოგემზადოთ ბავშვებო? ვიპოვე. შოკოლადის პუდინგი. Geri götürün. უნდა წავაყვანოთ, არ შეიძლება. ძალიან გთხოვ. მე მოუვლი, მარტო არ იქნება. ყურადღებას მივაქცევ. გავაკეთებ ყველაფერს, რაც საჭიროა, ოღონდ დარჩეს. Ama o bizim ჩვენი დედა ხომ არ არის დაო, როგორ უნდა დარჩეს? Kiraz ქერას. შეგიძლია მოხუცებულთა სახლში მოხვიდე იქ ნახავ. ben götüreceğim. მე თვითონ წაგიყვან, კვირდები. კარგი? Su mu koyuyor? წყალი თუ რძე? Süt mü? Süt alacağım. რძე, დეიდა, რძე. Süt. რძე. Süt. წამოდი, Gel ablacığım. წამოდი ძამიკო. Kiraz kapıyı ქერას, kapat. კარები დაკეტე. Ben size yardımcı დაგეხმარებით. Kızı შვილო, kocan da ძალიან ლამაზი ქმარი გყავს. დეიდა, ჩემი ქმარი არ არის, მეგობარია. Ay, ერთი ბიჭი მყავდა. Sevgilim var. შენს ქმარს გავდა. Tıpkı senin kocana benzer. Kocam değil. დეიდა, ჩემი ქმარი არ არის. Tülay. თულაი, O da böyle მაღალი ბიჭი იყო. poslu, yakışıklı, ისეთი ლამაზი. yakışıklı. Ama ben მაგრამ მისი ფასი არ ვიცოდი. Sonra da ona მერე კი გაემგზავრა. Kızım შვილო, sen შენი o ქმრის kocanın ფასი იცოდე. kıymetini bil. დეიდა, Elinden არ გაუშვა. Halacığım. დეიდა, ხომ გეუბნები, ჩემი ქმარი არ არის. მეხსიერების პრობლემები აქვს. რაც უნდა ისე ლაპარაკოს. Ağzına sağlık. ოშახ, გააგრძელეთ. მიდი. Allah Allah. მართლა? შენ რა მოგეწონა? Halacığım. დეიდა, მერე რა იყო, მოყევი. Önceleri თავიდან არ მინდოდა. istemediydim. Kalbim მერე დავჭკვიანდი. Sonra aklım უკან დავზდებდი, მაგრამ უკვე გვიანი იყო შვილო. Peşinden koştum ama iş işten geçti bir kere. Ya. Kızım შვილო, sen ჩემი სიტყვები არ დაივიწყო. Unutma. Fazla ჭირვეულობა aşık სიყვარულს კლავს. აბსოლუტურად გეთანხმებით. მართალი ხართ. გაიგე? ხანდახან უბროსებს უნდა მოусმინო. მიდი რა. ძალიან მიყვარხარ დეიდა. Şale Hanımcığım. ქალბატონო ჟალი დაგსვამთ. Hayırlı საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. დაბრძანდით. გუშინდელიდან სად იყავი? მუშაობა დაიწყე? რა მოხდა? Akraba ნათესავებთან სტუმრად ვიყავი. ახლა კი მოვედი. ვინ ნათესავები არიან მოყევი? ჩანთას დავუტოვებ. მორჩა დაიკო, ნუ განაცხანდები. ხედავ მეგობრები როგორ მოენატრა, ბედნიერია. ბაბუა, Evet dedi. ო, ბაბუა, წამოდი უკვე წავიდეთ. Hadi gel. თულაი, ფატმა, სად არის აქამდე ოთახში არ შემოსულა? Şey bu Meliha გახსოვს ახლახანს მელექი გარდაიცვალა. ღმერთმა აცხონოს. Bizimki ჟალე მის ოთახში ცხოვრობდა, ახლა სასტუმრო ოთახშია. Salonda mı şimdi? Ben bir bakayım. კარგი, მასთან წავალ. მიდი ყველაფერში ჩაერიე, ყველაფერში. Ablacığım siz და უაქი თამაშეთ. Çok მადლობა რომ მოხვედი. ავტობუსით დავბრუნდებით. შენ საქმეებს მიხედე. ყოველთვის როცა მეუბნები წადიო, ამ დროს გინდა რომ დავრჩე. მაშინ ამას რატომ არ ვამბობ? გეშინია რომ მართლა წავალ. თუ ყოველთვის გვერდით ვიქნები, შენ ამით ბედნიერი იქნები. გეშინია მენდო და ამას შეეჩვიო. თუ შენი რეალური ქმარი ვიქნები და ერთი დღით დავიკარგები, მაშინ საკუთარ თავზე ძალიან გაბრაზდები. მაგრამ მე ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები, ფელის. როცა ისურვებ, ყოველთვის გვერდით ვიქნები. საღამოს სანაპიროზე გელოდები. მოხვალ თუ არა? არ მოვალ, არ დამელოდო. გისმენ, ჯემილ. ფელის, საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ როგორ ხარ? შეხვედრა ხომ არ დაგავიწყდა? დედამ თქვა რომ გელოდება, სულ მეკითხება. ფელის როგორი მანტები უყვარსო? წიწაკით თუ ნივრით? არ ვიცი, როგორც თქვენ გიყვართ, ჩემთვის სულ ერთია. კარგი, მოხარული ვარ. როდის მოგეკითხო? არა, ნუ მოხვალ, როგორც კი საქმეებს მოვჩები, მე თვითონ მოვალ. კარგი. მადლობა რომ ჩემი შეთავაზება მიიღე. არაფერს. შევხვდებით. Yaşlı kadın ve erkekleri dolandırıp evlerini satışa çıkaran ve bankadaki paralarını üzerine aktaran bir çete bugün çökertildi sayın seyirciler. Çetenin şu ana kadar iki yaşlı kadının da ölümüne sebep oldukları biliniyor. რა ცუდია. გარშემო ამდენი მატყლო არაა. ვინ არის? მე გავაღებ. სანამ არ კითხავ, არ გააღო. ვინ არის? შენი ექიმი. სახლში ჩემთვის პურის ნაჭერი დაენანათ. მგელივით მშიერი ვარ ქალბატონო შეიმა. ჯანმრთელობა თქვენს ხელებს, როგორ გემრიელად გამოიყურება. ქალბატონო, ქალბატონო შეიმა, რა გჭირთ? რიგზე ხართ? თქვენზე ვღელავდი. ისეთი ცუდი რაღაცეები ხდება. სახლში შედიან, კლავენ. მერე კი ბინებს ართმევენ. არა, გარშემო სიკვდილი არ არის. ეს ბედის წერამ წაიყვანა. დაჯგუფებაა. ასაკოვან ქალებს კლავენ. მეც მომკლავენ? ქალბატონო შეიმა, შემაშინეთ რა. ამბობთ ასაკოვანი ქალებიო. თქვენ კი ასეთი ახალგაზრდა ხართ. მოდით, მოდით. მოვდივარ. მოვდივარ. მეჟდი. საჭმელი მზად არის. იქნებ მულტფილმები ჩავთოთ. მოიცადე, ჩემი სერიალი იწყება. ფერას რა დროს მურთფილმია? მომისმინეთ. ისმეთი დასაძინებლად დავაწვინე, ხანდახან შეხედეთ. თუ საბანს გადაიხდის, დააფარეთ. ავად არ გახდეს. 1-2 საათში დავბრუნდები. კარგი, დავაფარებთ. შენ საით? დეიდა ფატმამ ვახშამზე დამიძახა. ძმა ჯამილის დედამ? მოდი მულტფილმები ჩავთოთ. მოიცადე. ყოველ კვირას ისედაც ამას უყურებთ. Çaresi yok bu yaranın, kimde kalır? მოხვედი? მოვედი.